მეწყრული კერები გააქტიურდა შიდა ქართლშიც, სტიქიას ებრძვიან ქვიშხეთში. კრიტიკულ ზონაში ორი სახლი, მოჰყვა, ოჯახები ტერიტორიიდან გაიყვანეს. უხვი, ნალექის შედეგად მეწყრული პროცესები განვითარდა დაბა, სურამშიც, მთიდან ჩამოსულმა, წყალმა და ნაშალმა, მიწის, მასამ, გურამიშვილის, ქუჩის, მიმდებარე ტერიტორია დატბორა. ადგილს სწავლობენ გეოლოგები, გაყვანილია უსაფრთხო ადგილზე 40-მდე ოჯახი. დასკვნისთვის სპეციალისტებს ერთი კვირა დასჭირდებათ, რის შემდეგაც უკვე დეტალური კვლევები დაიგეგმება. პარალელურად შესაბამისი სამუშაოები მიმდინარეობს. Უნდა დავიწყოთ იმით, რომ მთლიანად სურამის ეს ტერიტორია, ეგრეთ წოდებული ზინდისის უბანი, წარმოადგენს ძველ მეწყრულ არეალს, მეწყრულ ბლოკს, რომელიც 2007 წლიდან სხვადასხვა აქტივიზაციის ხარისხით გამოირჩეოდა. რაც შეეხება გუშინდელ შემთხვევას, აქ პირველ რიგში უნდა აღვნიშნოთ ძალიან ძლიერი ატმოსფერული ნალექები, უახლოეს მონაცემებით 60 მმ შეადგინა. ანუ გადაირეცხა ის მეწყრის ზედაპირზე არსებული მასალა, წარმოიქმნა დროებითი ხევები სხვადასხვა ჩაჭრის სიღრმით და ამ ხევებმა დასახლებულ ნაწილში ჩამოიტანა უკვე ხვარცოფული ნაკადი. ახლებსაც და სხვა კონსტრუქციულ ნაგებობებსაც არ აღინიშნებათ რაიმე სერიოზული დაზიანებები ამ კუთხით, თუმცა როგორც აღნიშნა, ხვარცოფული მასალით მთლიანად დაფარულია პირველი ზოლი მოწყვეტის ფლატიდან. ეს ეხება 10 საცხოვრებელ სახლს, კოტეჯების ტერიტორიას მთლიანად. ჩვენ უნდა დაველოდოთ საბოლოო დასკვნის მომზადებას. გარკვეული ღონისძიებები, რა თქმა უნდა, გასატარებელია, თუმცა ესენი უნდა დაიგეგმოს და გაიწეროს ეტაპობრივად. სანამ დაიწყება აღდგენითი სამუშაოები, დროებით ეს მოსახლეები უნდა იქნან გაყვანილი ამ ზონიდან. საუბარია პირველ ზოლზე, 10-მდე ოჯახზე.